გამარჯობა, ძვირფასო მეგობრებო. მე GeoGame Holic-ი და Black Shadow Gamer-ი ვარ და კვლავ ვთამაშობ მოგესალმებით Romors. დიახ, Romors და ვებრძვით ამჯერად ჩვენს ტრაპიზონს. ვერ წდები ამათ, ჯერ სულ დაარტყა. ეხლა გეტყვი. ვერა, იმენა საზღვართან მოვდივარ. საზღვარზე შემიძლია დავდგე. აზრი შენი იქნება ჩემ გვერდზე და ხო მოწია აქეთ მოწია on the move my lord is that all ცოტა აქეთ ვერ წამოხვალ ცოტაზე ვით ვერა შენ ჩამოდი ცოტა ჩემ გვერდზე ისჯობია მე ვაფშე ამოგიფარები შენ უკვიდან. ო. მე 10-10 ის ხარობს რა. მე გენერალიც აღარ ამბობს. აუ გაბალაში დამიმტყვი ეს ყველაფერი ამათი დედავატირე მე. Don't panic. გარნიზონი ნორმალურად გადარჩა ჩემი. ეგ ფანაგორიაში. გასაკეთებელი. აი, 60-ში დავიქირავე ახლა გენერალი. ერთი ორჯერაც მივაყოლებ. და ტრაპიზონს რო გლიჯო? არა. აბა 60-ში რა გინდა კაცო? იქით რო არ წამოვიდეს კიდე ვიღაც. სად არის 60-ა? აი აქვე. და ეხლა რაც შეეხება ნიმად. ბიჭო, ტრაპიზონს ვერ დაარტყავ ამ 6-6 კაცი რო ყავს აქა? წდები ეხლა ვფიქრო. მაგრამ ტრაპიზონში ბიჭო 10 გარნიზონი ყავს სუსავსეები, ბიტო. და 2 გემი ყავს. машин моца ту давикираве ახლა ვიღაცა პახო так ვინ შემიძლია ვიქირავო სულოსნებს დავიქირავე მაშინ მეტის ხოს ვერ ქირავობ შუბიანების დაქირავება შემიძლია რომ ისრიან და ეგენი არ აზრი არ აქვს მაგა დაქირავებას და ყველა იქირავე ვინ შეიძლება და აიღებ ბარემ ტრაპიზონს რა და მე ეს გადარჩება ეს ჩემი საქო გდი არა. 10-10 რაზმი რო ყავს. შენ ხო ყავს აქ 14, მე მყავს 5. 5 მარა ვაი ეგეთ ყოლას. ჯო ხوار გადაავსებ ცოტა-ცოტა მანდშენ. ხო გადაავსებ ცოტა-ცოტა კი არა ერთი რაზმი გამოვა სული მისი რა. შურდულოსნების. მე ხა მე შევინა ესენი საერთოდ რომ ამოეწყვიტოთ რა. გააქანე ეხლა მაგთ 11 რაზმით გლიჭი ამ ტრაპიზონს. წდები? კი. წავედით. წესით უნდა მოუგოთ ავტობოითაც წვიდა რო არ ვიწვალოთ. მიეცი მაშინ. გარნიზონის ჯარები ძალიან სუსტია. ვა, ნახეთო. 51% ჯარის დამრჩება თო. კაი, მოდი ეს. ეგა, ეგ მაგას არ ნიშნავს რა 51% დაგრჩება. ასტატაკ ვოისკ მიწერს. მიეცი ავტო. მიეცი. უშენ გენაცვალე შენ.
ეგაც ინგრი. ორ გაძერცოდი ვაფშე რა ნეს გაძერცოდი. შევხედავ ახლა მაგას. 3900 მაძლევს ივი. ორიქსო. ეხლა ეტიქტის გამოშვება შეიძლება ხო თუ ჯერ არა? ალბათ ხო. კი, კი, როგორ არა. მოიცა შევხედოთ აქ რაღაც დავიმატო. ისექენი რომ ეს მოწამლო რა. ვინა? აი, ნუ გაკეთე რო დგას ეს. ერთი ჯარი რო ყავს და ტრაპეზონს. კი, კაცო. და ამას ვაფშე ეს უბისტვარო ჩაუტარო ამ ერთ გენერალს ხო აქ ერთ ქალაქში რო ყავს. вообще მაგარი იქნება ეს გაქრება რა. ერთი მარტო გენერალია. არა, სხვა გენერალი გაჩნდება რა აზრი აქვს? არ გაჩნდება, არავინ არ გაჩნდება დამბიჯერა. ერთი გენერალი როცა დგას ეგ გაქრება ეგრევე. ჯარი რო არ ყავს რა. ვერ მოკლავს თორე კი. შეიძლება დაჭრას. სუსტებიან. შენი ჯარი იმიტომ ჭირდება მან გაიგერო, შენ დაარტყა მაგათ აი და მაქალაქს რა და რო დაგეხმარო და აიო შენ. ხო, მარა ძალიან. მე ვინახოთ რა, ვიღაცას ვიქირავ. ხო, დაიქირავე походу იმეს. так, ეხლა ჩემსაც ეს 4-იანია. ეს вообще არაფერი არა აქ ამას, 1-2 ხლავია აქ. так. ამ 4-იანს ამოვიყვან ახლა მაშინ მე ზემოთ. და მოუწამლა, მაგრამ 41 აქვს თო. გამოუვიდა. გამოუვიდა? კი. ეხლა მეორეზე რას მეუნები ეს მოკლასო? მარა ვერ მოკლავს ეს შანსი არ არის. 16. მე ვიცადე რა. დასკინო 25%-ია. 25% მაგარია მე. გაიცადოთ ან. ე, თუ ვერ მოკლა. ვაჩ. გაქრა თუ არა? მოკლა თუ დაჭრა? მოკლა მე მგონი თუ. არ დაგიწერა? აღარ დამეკითხია გავთიში უცბად. At your command. так, ამ შემთხვევაში შევა ამას დანძრეული აქვს ეს ერთი ჯარი გადარჩა და ეგ არის. შევა პოლიც იმას ქენი. შემომეხარჯა. მაშინ აქ მეამდეს აღარ დავიქირავ რაღაც მინდა ესენი. სამოსატაში? ხო. ო, არაფერში არ გინდა მე გამიკვირდა რა თქმა უნდა. არა, მე ახლა უცებ ფიქრი აქედან ამათი. აი აქ მიხედე, აი სინოპას მიხედე, რომ აი მან არა იყოს რა ეს ორი რაღაც სიროპა რომ მოყავს რა. არა, სინოპაში გარნიზონიც აყავს და გემებიც აყავს ორი. ხო. და ერთი კიდე გენერალი ყავს აგერგემის. 1-2 გემი უქირავე და ეგ არის რა. კი. ნუ ვაფშე გააქანე და გლიჯი, მაგრამ ახლა ვერ გლიჯო. არა, ახლა არ გამომივა ეგრე. By sea or by mountains, sire? არა, ვერ წდება. მithumetes ახლა დავიქირავე ეს ახლა მოიცადე. ხო, არა, ეგრე არ წავა. ну როგორ დამენანა ეს მაგარი ჯარი ხო? მოგეშინია. recruiting chips. ჰმ. we fight for you my lord. ხ
აუ რამდენი ჯარი დაუხოციათ ჩემი ჯარები ბიჭო ტრაპიზონში ედიქტის გამოშვება არ დაგავიწყდეს ხო მოიცადე გადავავსო ახლა რა შეიძლება ედიქს ახლა ედიქტ როგორ აკეთდება ე დაიცა არა მაქვს ედიქტი გააქტიურებული თო იმ შემდეგ სლოტზე გააქტიურდება რა მოიცა შევხედო 4 რეგიონი ხო გაქვს აა 6 არმია მაქვს ისე ვისა ისა არ მომემატა ჯერჯერობით არა მე კაი ნახოთ 8 წამი შემდეგ ფლაზა შემოგცემ თუ დაგჭირდება ფული. დავაი, შაუბერე. დასტოინა ესმერც ეხლა რაღაცები. ვაშე ბასილენი რაზგრაბლინა, დასტოინა ესმერც. ვასტანი რაბოვ, სადღა არის რაღა. სიკუტილი ჯანდაფა და არ გადარჩენა უკვე. შენ ახლა ეს შენი ჯარი ჩამოიყვანე ჩემს უკან 60000-სა და ჩემს შორის დადექი. ძალიან ახლოს არა 60000-სთან. ოღონდაც არა. Yes. ტუშპაზე არ მოხიო სამჩემის. არა, კაცო, ტუშპაზე არა იმაზე. ტუშპაზე კი არა, მე ახლა ეს უფრო მაინერი. ტუშპაზე აგერ გადმოვიყვანამ ერთ გენერალს და ეგდოს აქ არა. ხო. გარნიზონში ხომ ყავს ხალხი. კი, კაცო, 10 ჯარი მოს. ვერაფერს ვერ გიზავს, ნაკლულია ძალიან ეს თან. ხო ხედავ ამ ჯარებს? კი. ბიჭო, ამას გარნიზონში აღარავინ აღარ აყავს, თუ რა თქვი შენ, ა? ცოტა ჯარი. ვარ დავარტყა თქო. არა, ვერ დაარტყა, ეხლა ვერ მოუგებო ამ ჯარებით, იმიტომ რომ ამას 1300-ი ყავს. რო ვიქირაო? ნაკირავებლებით კი მოუგებ ალბათ. აკეძმაო რამდენი ხალხი ვიქირო ეხედავ შენ. ჯერ გადასულიყავი ბარემნიკი და იგეკირავები ნახოს. ურტყავ. კი. წადი მაშინ აიღე ბრატ. აიცა გადავავსო ესენი. უშენგენა ცოლე შენა ავტობუი შენ ახლა მარტო მაგას ხომ მოერევი რომ შემოგიდიოს არა კი კაცო აგი ჩენი ტრაპიზუნდი აბა გაძარცვაზე ნახე 3000 შენც მოგცემს ეგ 2400 მაძლევს და გავძარცვე კიდევაც ხო არა. ხო, აბა ბიჭო. აა, გეწია ისაც რა ქვია. ეს დავანგრიოთ. ესეც დავანგრიოთ. ეს რემონტში მივცეთ. რანგია მეწია, ხო? ახი რა მაგარი გენერალია ესა. ანუ სპირი მიშენიას მივცემ მას მაშინ. ოხო ხო ხო ნახე ბიჭო, რამდენი რაღაცა აქვს თო. ეს გენერალი სადყავდა მე. ეგ გენერალი რომ მოგიკლეს ნამდვილი მერე გაიჩითა.
ხო, მაგრამ ეს მე მგონი დაჭრილი იყო. ბრონიავს ეხატრია და ეს მიცე პლუს 5%. რა ვიცი, რაც გინდა რა. ავტორიტეტი, ავტორიტეტი. ეს კარტებია რა, ანუ ის. ხო. სული თუ რაღაცა რა. ой мас на пора отряда атака пехоты ну ди бронс мицем амат хо да амас мицем авторитетс ეს назначение гаушот усинавление чемизли ам ერთის мара минда не явить. Арминда раусი უსინავლენი. ეხლა ამ აგენტით. აკ. დივერსია ვოისკახ. ატრავლენიე ფიში. მოიცა მოვალ ახლა მე არაფერი ისეთი მოძრაობა არ გააკეთო ჯერჯერობით. ვერ ჩაატარა ამ მისიაზე ხარ. რა სირიკო ამისთან ვინ არის ეს? ესენი უნდა აუწიო ახლა. ესენი უნდა აუწიო ზევით ყველა ვარიანტში. რამდენი მოყავს გარნიზონი? 6. ოკეთ არხეული მოქვს მაგარი. მოდი ვივაჭროთ, არ გინდა ბიჭო? არ უნდა ამისი. სირაკებო თქვენ. Ergami Energinda dagaurani napajeni arunda. Mashin targovo isaglashi artsis arunda, mashin puli maita. Es kho vobshe arunda da arunda. ეხლა შეიძლება აიღე ის ქალაქი გაძლევს რამე ედიქტის უფლებას? არა. შემდეგ სლაზე მოგვცემს რა. ალბათ.
აი ბატონო მორჩიმი აქვს. აი ამ მონების მეშინია მაგრად რა. ბიჭო, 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 ნახელა ჯარებით მოდის ეს დამპალი ეს. და უეჭველი მოვა გაზაკაში. კი ამოვიყვანე ერთი გენერალი, მარა. გაზაკა? ო, გაზაკაში რა ჩემთან რა. გენერალი მყავს 7. მით ატრიადით და გარნიზონში მყავს 6 კიდე. აი რაც არის არის რა. კონტროლესი. ვერ მომწდება მეც მაგის იმედი მაქვს რა. ნახოთ აბა ერთი რეიფს ჩაიდენს. ისკუსტვინი ინტელექტი. მოსელო კიდე მარა მოახიეს. ესაც წავიდა, ზევით წავიდა. ტანის სასაღებად წავიდა. ალბათ. აქ არაფერი არ გამოუვიდა და იქით წავიდა. ბიჭო, ესენი რაღაც უბრალოდ გიმიზნებენ შენ, ხო იცი? ბიჭო, აქ იმათ ეჩხუბნენ, პერგამი ეჩხუბა ამას. ო, და ვინახე. ე, სად წამოვიდა, ხედავ? აა. კიდევ კარგი ის ერთი გენერალი ჩამოვიყვანე. ვერ ვტყავ ხა შენ მაგათ? სურგიდან? აჰა. არმიანსკი მიჭეჟნიკიო, ამათი დედა ვატირე მე ასე ხა. ვერ წდები ამათ. დაიცა ჯერიმებს მაჩვენებს. მონები არც განძრეულან, დგანან ისევ აქ. ია, ანკირაში მონები შეიძლება აჯანყდნენ, მაგრამ გიჟები ხوار არიან თო. აქ ამიჯანყდნენ მე უკვე არმიანსკი მიჭეჟნიკიო. ასამოსადაში. ასევე ნიკომედიაში ცრატომღაც. ნუ ხა кайხანი აღარ აჯანყებულან და ხო უნდა წაიღონ ტვინია რა. ნუ არც ახლა არ მაძლევს ედიქტს თო. ვარატო, არადა 4 პროვინცია გააქვს. ოპა, აი, მოიცამ ანკილაზე რო დავაჭირე. ერთი წუთით ანკილაზე რო ვაჭერ. ვერ გავიდი. სხვაგან შედის თუ არ შედის? ვერ გავიდი. ანკირას თუ სხვაგან შედის, სხვა პროვინციაში შედის კაცო. აბა მაშინ რა ჯანდაბა უნდა? ერთი ედიქტის გამოცემა შეგიძლია ვითომ? ვერ არ გავიგედო. ორი წობა ეგრეა რა. ან აქ შეგიძლია რომ გამოსცე ედიქტი, ან იქ რა. ან ქვემოთ უკვე გამოცემული მაქვს? ხო და აქ მაშინ უნდა გაუთიშო. ხო და მე მოგცემს იქ. სად უფრო გჭირდება შენ ახლა ქვევით უფრო გჭირდება იასმინი. ოფშესტენი პარიატა კიდე რაღაცეები. მარც აქ აქვს კაი მდგომარეობა ანკირაში. მინუს 95 გაქვს. ბიჭო, ოფშესტენი პარიატა კი ყველგან წვანე მაქვს დედაუთი. აი იმას რო გადავა. წვანე გაქვს რასკი. იმ კარტაზე რო გადახვალ რა მთლიან იმას რო აჩვენებს ხო? იქ ხვა გადასართველები და აფშესტენი პარია და აქ მთელი ჩემი მიწები მწვანეა. ჩემი ეგრეა. ვისოკი ანუ. აჰა. არა მთელი ჩემი მიწები არ არის ეგრე, ანუ აქეთ არის რა ეს საქართველო და ქვევით კიდე. და ეს არმენია ვერ არის რა, ციტლად არის და ზედაც ციტლად არის. აგერო იმაც აიწია აქ ჩემთან რაღაცები.
ხი დღეს წიმიცეთ ხადო შტობი პასტანავით საათთან მინუს 1 არ გინ ავტორიტეტი ერთ და ხოდოთ საითარ გოლი პლუს 5 ეკა პროვინცია იყოს ეგ მამას უნდა მოწვდე შენ წესით ახლა რა აკარტე კამპანია პლუს 6 ავტორიტეტ სტოიმასის выполнение всех действий минус 10 შანს კიდე შესაძლებლობა მიზისტვი шанс избежать воздействия на демос мицем. Аба амадзе гадардებს ეგენი შენა? ხო, ბარე მორჩეთ რა ეს ტაპიზუნდის ბაზარია. თოთხმეტი ისაკოს რა ქვია. ჯარი ამას კიდე 10 ყავს და მაგარი ნაკრულები ყავს რა. მოდი ცოტა ისაც დავაკა ჩაო ჩემი. იქნებ გამოუვიდეს. გამოუვიდა. აჰა. ნუ ვაფშე აღარავინ ხარ დარჩა საწყოს. ნუ ვაფშე არაფერი აღარ ყავს. და გლიჯერა და გავანადგურებ და ეგ არის. ავტობოი მივიწე ხო? ავტობოი მივიწე ხო? კი, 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 შანსი ვაფშე არ აქვს. შენი ორივე ჯარი მეხმარებ. ერთი გენერალი მყავს მარტო რა. და გარნიზონი. ო, გარნიზონში кайცხენოსნები მყავს. ტრაპეზონი აღარ არის. არის, არის კიდე. ხოცავ ამ მონებს. აიგერ არის, აი გემი ყავს კიდე. აა, გემი დარჩა ხო მაგის. ორი ცალი. რო შეცურო ამითი ვერაფერს ვერ უზავ. დია? 8000. რა 1000-ს მარა ჩვენთან ცხენოსნები არიან და ვერ ცხენები გემზე მაგრები არიან თუ კი კაცო დახტუნავენ მაგრად და ქირავებით ვის ქირავთ რა ქირავო ცხენები რა ახლა რასაკეთებენ გემზე თუ არა გენებს ზაკეთებენ რომ გადაყავ რა გემებს თორე ისე რასაკეთებენ არაფერს ხო იბრძვიან კიდევაც ის გემები არა так თუ ვერ უგებ მიეცი გამოსლო უკან რა არა მოგებით კი უგებ აბა რა გე კაი, ავტობუსი იყოს. იმედია დახოცავენ და არ დარჩება კიდე სად აბა რა სიზავენ ბიჭო, ამაზე ფიქრობდი, თან გარნიზონი გეხმარება აქედან ორი გემი. ორი გემია, მაგრამ იმაში ისინია 4-5 კაცი. ეგ არის ჩაიძირნენ. ოკეი. შეიძლება ხომ უნდა დაწეროს ესეთ რო ტრაპიზუნდი აღარ არსებობს. დამიწერა. ძალიან კარგი, დაგიწერა, ომსაც მოვრჩით. აჰა. და პლუს 36 მეჩი გადავიდა, კაცო. ვინა? აი ეს ჩემი პროვინციები. რა, რა გინდა მე? ოფშისტვენი პარიადაქში. გავაერთიანე ხედავ შენ ა? პლუს 20 აქვს. შემდეგი სამი ზნევი არის ნეტავ. ნეტავ? ნეტავ ვინ არის ის ახალგაზრდა?
ქვაზე დრომს წინავს. და რო ვერ აგრძნობს. რომ შეიძლება ბუასილი გაუჩდეს. Да, да, да. ეს თამაში გამისწორა Nvidia-მ რა. გრაფიკებზე და რაღაცებზე და ვაფშე აღარ ჭედავს. არც ამოსატაში ხაჩაღები გაიჩითა ბიჭო. ო. ხაჩაღები კი არა. ეგენი არიან ისინი, აკუა სომეხი აჯანყებულები. 4000 კაცი ახ ამოდ გავაფუფ შუაზე ამ ცაბეთი კაცით. მოიცა წავივარდიშებ ცოტას. მეგა ის გამოუვიდა. ძალიან კაი. ო, რანგიც მოგვემატა აბარას, ვაძლევს. რას გვაძლევთ? პერე ხვად პრიკაზა ვენ. რას გვაძლევს ქათამი? მამალი უბრალოდ. ჩინჩლავს მასავლე. ეხლა მე გაეთრია კიდე. ჩინჩლავს მასავლე. მასტალებელ, მასტალებელ. ეს მასწავლებელზე გამახსენდა პატარა მიხო რომ მოვიდა სკოლაში, იცი და მასწავლებელო ლექსი დავწერეოდა. აბა მოყევი, ოღონდო იცოდე უძელური სიტყვები თუ იქნებაო, იმ ადგილას ისა თქვიო, დიმპიტაური, დამპიტაურიო. კარგიო და დაიწყო მიხო რომ ნაზი მასწავლებელო, დიმპიტაური, დამპიტაური, ნაზი მასწავლებელო, დიმპიტაური, დამპიტაური, ტაური, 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 დიმპიტაური. ამ მოუტრიალა ყველაფერი ხო? ბიჭო, ზემოთ ხარ წამოვიდე მე ჯარები და ფანაგორიაში დაგეხმარო კი არა და იმის აღებაში. არა ბიჭო, იქ სანამ შენ იყავდებო ხოლ. რა უნდა და ორი სულაც. გემები რო ყავდეს ბაზარი არ არის, მაგრამ. ბიჭო, მე ესე ხوار დავარტყა თქო წლეთ. მე კიდე ხوار დავადგე თქო. კაროჩი, მე ახლა მეორე სვლაზე ვიქნები ტრაპეზულში და მე მივდივარ ზემოთ, ბრატ, შენთან დასახმარებლად, ჯარებით. გემებით? თუნდაც. შენ არა გაქვს მაგათთან ბრძოლა, ხო? კი, გაქვს. გაქვს. იაია. აი მე უკვე ამიშენდა აქ ის რა გემების გამოსაყვანი და ახლა ერთ გენერალს დავითრევ. ხო და кай გემებს მივიცე მანამდე ოსლაში. გამოვა 1-6 გემი რა. და გავაპობა მათ შუაზე რა. так რა, აბა შენო ახლა კიდო მე. ჟენე კაჩიონი. სუყოგა მინუს 13 წამიღა დაგრჩა. სუყოგა მინუს 6 რატომა გამიტრაკეს. 4 3 2 1 შენი დრო ამოიწურა. ვასტანიო სადღაც ხო მე დამიხატე. ისწენა ისმერჩი, ვინ მოკდა? ეხლა ვეძებს ადარი ეგვასტანი. რაზრისიც უსენავლენიე. საპრეჩიც უსენავლენიე. убить следующего персонажа Торис. Кто такой Торис? ვინ არის ტორისი? Не знаю. ტორისი უნდა მოკვდეს.
ავტომატიჩესკი მივეცი. აუი, რაიში რო კლავს ისე მოკლა რა. აი მეც ეგვიფიქრე ყველა ზუსტად. და ისევ დაბრუნდა ქალაქში, აა კაცის მო. აა. ავტოპილოტზეა. так, сейчас мне как рагацеები მაქვს ასაშენებელი. ესეთი გენერალი ვიქირაოთ აქ. საბრაც ფლოტ. ხო, რეების ქირაობა შემიძლია, ბიჭო. არა რაძვი ღირს ჩემი. სადა. აი გზევით, აი ფანაგორიაში 1000-ს რაღაცა ვერს. ერთი გემიაზე ხა. მეორე 1122. აი ერთი ეს იყოს. ერთი ეს იყოს. ახლა ეს აქირავებული ჯარები უნდა გაუშვა აქედან. ბიჭო, ეს გემი პორტში არ გიდგა, პორტში შეიყვანე. ახლავე. როგორ უნდა შევიყვანო პორტში აბა? ქალაქზე მიიყვანე და ისები რომ გამოჩდება მიეცი. არა ძლებს. იმიტომ რომ ის არის დაქირავებაზე ყავს, მოუხსენია გენი და მე დაიქირავენ. Всё, დგას პორტში. კი. ხოდა ზემოთ იმათი მოწამლა არ დაგავიწეს კიდე პანტიკაპიეში. ვერ წამლავს ეს ჩემისა ესა და შენი ვერ მიწვა. так, сехла. ერთი ეს ვიქირავთ აქ. არჩენ არ მოგემატა რა ის. ედიქტის ამბავი. არ ვიცი არ შემიხედავ შეერ. ბიჭო, ნახე რამდენი ხალხია იმაში და დუგაია სიმიაში. გადმოის ყიდე კი არა და გადმოიბირ. ვეცადე მისიებში რა მაქვს? ბიჭ დორის. აბა დორისი, აი დორისი. საგაზნაო ბისტო. 704 კატერის ხო ახლავე მას გაუშვებ მაშინ ერთ გემს ასე ბატონო ხო და დორის საკასნა უბისტო მოკვდა მოკვდა კი მოკვდა და ეს გემი ყოფილა ასე ხარ?
რა გემი კაცო? გემის კაპიტანი ყოფილა რა, ვინც მოგალი ახლა. აა. მე რა საერთოდნენ თო? ვერა ვიცი, აბა დავალება გომწეს ეგეთი. ახლა სირიკოებს ქირაობ ჩემი. ქვეყნებს აღარ ვაშენებ, აქ შემიძლია ეს რო გავაძლიერო. კაი ბატონო, მორჩი მეც, ხوار დავემშვიდობოთ. რა ვიცი, თუ გინდა კიდე გავაკეთოთ ერთ სულაც. ო თვითონ სულაცაში და დავემშვიდობოთ, იმიტომ რომ გათენდა უკვე რა. ნავე. ვასტანიე რაბო, ბიჭო, ამათ მახო გამიხურეს საქმე. ვაენი საიუზი უნდა თიმათ, რა ქვია, სელევ კიდებს. 620 ოქროს მაძლევენ. აკამდე რა გქონდა? არა. 1600 არ მომცემენ. 1240 მოგცემთო. უნდა დაუდო რა. დავაი. ბიჭო, ბიჭო, რა გაყარეს ვიღაცა. სელევ კიდები ჩვენი სამიზნე მაინც არ არიან, ხო? კი, კაცო. რა არიან? არა, არა, ჯერ არა. ხო, და კონდეს ვაინი საიუზთან ფულიც გავაკეთე რა. ამან ქალაქს დაარტყა, ეხლა ამას დაიბრუნებს. სირაკები ზიანი ქსირებივით. აუ, სელევ კიდებს ნახე რამდენი ვიღაცასთან აქვს ბრძოლა, იმიტომ დამიდის მე ვაერი საიუზი. ან ჩაიყვანა თავისი ჯარი, ხედავ. სირაკებმა. არა, ის აღარ აიღებს შანსი, აღარ აქვს რა. Так, народ не довольствует до точки кипения сада, кацу. Мазакаши. Мазакашиц ყაჩაღები გაიჩითნენ. აუ, ჩემი. თან 20. აჩაღები კი რა მონები არიან ესენი. და იქა ნიკომ მედიასთანაც. ესენი მიჩეშნიკები არიან, ხი ის არის. ცოტანი არიან, ამიტომ. ამა 6 გლიჯე და. ჩვენ რამდენი ნაკირავები ჯარი ყავს გამაგიჟებს შენ მე რა. მე ეგრევე უშვებ ხოლმე ამათო, იმ ღელა ფულს ჭამენ რა. ესენი ასნავნოი ჯარი წამოიყვანე უკან. ჯერ ესენი გავაყო. შენი ნახე დუშპაშია კიდე 20 კაცი არა. ვიქტორი! აღზევდა. Kill the cowards. ვერა ყოფ. კი, კაცო. Просто имедия болонде განადგურებენ, არ გაიქცევიან კიდე რა. Ready for further orders. ბოუ, ბოუ, სადგა უყარა ბიჭო. კეთილი. კეთილი კი არა, იყო ბოროტი. Уф, рагацები მომცა. ეო, ბიჭო, მე აქ. დუშპასთან ნახე 20-იანი ის არის, რა ქვია, ყაჩაღები. დუშპაში 10 გარნიზონი კი მყავს ახლა. 4 ცხენოსანი მეყოლება.
განიზონში ვიმყავს ერთი. განიზონში წენოს და ვიმყავს მეორე. გრაჟდანისადმიკი კორც ეს გრაჟდანისადმიკია ესენი. ხო, გრაჟდანისადმიკია ესენი. წესი შემდეგ სლოზე 5000 მაქვს. 500 კიდე უნდა მომცეს. ფული ხო არ გჭირდება? არა, არა, ჯერჯერობით. 5000 მაქვს თურმეა. შემიძლია გასეს ხო განვადებით. არა, მალობთ, ჯერჯერობით 3000 უნდა დავხარჯო. Кемьола на летчик. Восточные капы метатели. Хох. Пища хуты, пища хуты. Пища шуты. Эллена цнарды бакчим на кола перира. Так. Мегаполисად გადავაქციო ისა? Да. Фазиси. Издеба ქალაკი? კი, გაზრდის შანსი აქვს კაც. Просто рости მოგჭირ 3 და 5 უნდა რომ კონდეს. აი ხო არის არა, ეხლა არის ეს პოლისი და მეგაპოლისი შემიძლია რომ გადავაკეთო. ასად მოიზაში ტუტაიოთ. ბალისტა. კრეჩისკი ბალისტი. სკორპიონი. ნა როდის რა უნდა მომცეს ის კიდე ჯარის გენერლების მე ის დამოვიწყდა რომ მენახარა. так, ახლა ნაემნიგები ვინ არიან კიდე? თუმცხეთა მცხეთის გადაკეთება შემიძლია მეგაპოლისად. ფაზისი არა. მცხეთის გადაკეთება შემიძლია. гражданский городок.
Рыбацкое поселение. Рыночное поселение. Расогетеба. А, я кете на вице, да, на вице бера от себе. Окей. Я им урчим им гони, да. А, мать саба икнем пули, мом сейчас вигацам барим. Сила кеби гапартовый булан земут, кен ходите что-то. Good and noble friend. What an honor you do us. Come. Where? Сида кебисад гапартовый булан, кацо. Ара? А, ара, ара, хомартали. You are welcome, although my ancestors and people... I do not think our people want your trinkets. They like honest, manly... Ammonibs rasi budilda ukroba ukona. I am eager to hear your embassy, inspired as it undone... Здравия, хламе цампана нагер. I give you welcome. Let Zeus and all the gods... We do not... Athena give you wisdom, so that you may speak well and persuade me. Ah, my friend, I would spare you further embarrassment. Welcome, welcome. In a spirit of Olympian hospitality, I... Ah, my friend, I would spare you... Нестабильность провинции. Налоговая ставка. Athena give you wisdom, so that you may speak well and persuade me of your cause. Be welcome. We do not open. Кай морчмемка. Чужой торговец пусть торгует. Ама ты хламити рутавард вам патара джарит. Гарнизон шицким хаус халхим, ара мау гебютон. О, а трапезун дали мецежник обегаючит на трапезунчик. Да, урам, харам, ты не ахали практике гагуэс, на. Сада. Сада, да, ахали практике бегай, читар, обломот. Арам, гони. Тум шейлев, мегаме читаем, селев, гидеп там рудавде. Арам, шейлев. Глиджу вам от бюджетура окна. Я витит змау. Ну то ж пошикал гарнизон и сэля. Охо-хо-хо, бюджу, нахерам хэлла убирате собау. Да, рама ти деда цватере табурон литуган.
ოკეი, ხო სასწრაფო გჭირდება ბენჯარები. როიქირავო? ო, არა, ვიქირავ ვინ შემეძლორა. ერთი აგენტი ხო არ გამოვიყვანო კიდე. მე დიქე მოწამლო. არა, ხო ამ სწორაზე მაინც ვერ მოწამლო. აა. ნუ ზატო მეორეზე ხო გეყოლებადო. კაი, დავამშვიდობოთ მაშინ ამ ორჩი მეც და. კეთრინ და პატიოსანი. დავასეივე ეგერ. კარგად ბრძანდებოდი, ძირფასო მეგობრებო, იმედია მოგეწონათ ეს გეიმპლეი და ვიყურეთ აუცილებლად კიდევ ბევრ ვიდეოს დახავთ ჩვენ არხებზე. დაგემშვიდობებით, ნახვამდის, მომავალ შეხვედრამდე მეგობრებო. კარგად ბრძანდებოდი. არ დაგავიწყეთ ლაიქები და კომენტარები. Yeah. Как это там было?